წარმოვადგინე სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივის სანთელი საჩხერის რაიონიდან დავარგინე თვალე. გემოფესტში უკვე მესამედ ვიღებთ მონაწილეობას. ძალიან კარგი ასეთ ფესტივალები ჩვენნაირი მეწარმეებისთვის, რომ რეალიზაცია გავუკეთოთ ჩვენ პროდუქტთა პოპულარიზაცია. ნამდვილად სასიამოვნოა ასეთი კარგი დღეები რო იქნება. ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანი არის, რომ აი სოფლის მეურნეობას ჰქონდეს მეტი მხარდაჭერა. თქვენთან როგორი ვითარება არის თქვენს? ჩვენს რაიონში არის ძალიან ბევრი მხარდაჭერი პროგრამები და ძალიან კარგია, რომ სოფელი იცლება და თუ ასეთი მხარდაჭერა იქნება, რა თქმა უნდა, თუ ახალგაზრდები არა, უფრო მომავალი ასე ძველი თაობა მაინც სოფელში იქნება და აწარმოებს ყველაფერს თავის პროდუქციას. მე მგონი კარგი იქნება. აი ახალგაზრდა თაობას რაც შეეხება, რამდენად ინტერესდებიან სოფლის მეურნეობით, რამდენად ბრუნდებიან, ან რჩებიან სოფელში? სამწუხაროდ ჩვენ სოფელზე ვერ ვიტყვი, რომ ბრუნდებიან ახალგაზრდები. ძალიან დაცლილია ახალგაზრდებისგან და უფრო იოლშობას დაეძებენ და მიდიან იული მხრისკენ. რას ეტყობთ ახალგაზრდებს? დაბრუნდონ სოფელში და სოფელი ჯობია ქალაქს ჩემი აზრით. აწარმოონ თავისი პროდუქცია და გემრიელი და ტკბილი იქნება ყველაფერი ის მოწეული პროდუქცია, რასაც მოიწევენ და აწარმოებენ. თავისთვისაც, ქვეყნისთვისაც და ყველაფრისთვის.